მთავრობა გეგმავს 2020 წლამდე გამოშვებული ავტომობილების იმპორტის აკრძალვას. პარლამენტში უკვე წარდგენილია კანონპროექტი, რომელიც ითვალისწინებს 6 წელზე მეტი წლოვანების მსუბუქი ავტომობილების შემოყვანაზე აკრძალვის დაწესებას. ამის შესახებ ირაკლი კობახიძემ მთავრობის სხდომაზე განაცხადა. მთავრობის განმარტებით გადაწყვეტილების მთავარი მიზანია ჰაერის ხარისხის გაუმჯობესება, გარემოს დაცვა, საგზაო მოძრაობის განვითარება და ავტოპარკის ეტაპობრივი განახლება. ხელისუფლების შეფასებით, ქვეყანაში არსებული ავტოპარკის დიდი ნაწილი ტექნიკურად გაუმართავია და მნიშვნელოვნად დაბინძურებს გარემოს. მთავრობის დადგენილების თანახმად აკრძალვა 1 აპრილიდან ამოქმედება და შეეხება მხოლოდ მსუბუქ ავტომობილებს. რეგულაცია არ გავრცელდება ელექტრომობილებზე, ავტომობილების რეექსპორტზე, ტრანზიტსა და ექსპორტზე. საქართველოში უკვე რეგისტრირებულ ავტომობილებზე, ასევე იმ მანქანებზე, რომლებიც 1 აპრილამდე უკვე ნაყიდია და მათი ტრანსპორტირება დაწყებულია საქართველოს მიმართულებით. აღნიშნული გარემოებები მფლობელებმა შესაბამისი დოკუმენტაციით უნდა დაადასტურონ. პირველ რიგში ვიტყვი, რომ საქართველოში ავტოსატრანსპორტო საშუალებების რაოდენობა ბოლო წლების განმავლობაში არის მნიშვნელოვნად და მკვეთრად გაზრდილი. 2012 წელს საქართველოში 864,000 ავტომობილი იყო რეგისტრირებული და წლევანდელი მონაცემებით ამაჩვენებელმა გადააჯარბა 2 მილიონს. ანუ ხედავთ რა მასშტაბის ზრდაზეა საუბარი. რა თქმა უნდა, ავტომობილების რაოდენობის ასეთი ზრდა იწვევს ერთი მხრივ საგზაო მოძრაობის გადატვირთვას და მეორე მხრივ ეკოლოგიური მდგომარეობის გავარესებას. შესაბამისად, ვფიქრობ, რომ აქაც ძალიან მნიშვნელოვანი ზომების მიღება არის აუცილებელი და ამისათვის ჩვენ პარლამენტში წარვადგენთ კანონპროექტი, რომელიც ითვალისწინებს 6 წელზე მეტი წლოვანების ავტომობილების შემოყვანაზე აკრძალვის დაწესებას. რა თქმა უნდა, მცირე გამონაკლისები იქნება გათვალისწინებული, თუმცა ვფიქრობთ, რომ არსებითად მნიშვნელოვანია 6 წელზე მეტი, ასე ვთქვათ, წლოვანების ავტომობილები არ იყოს შემოყვანილი ქვეყანაში. კიდევ ერთხელ, ეს არის მნიშვნელოვანი ეკოლოგიისთვის, ეს არის მნიშვნელოვანი ადამიანების ჯანმრთელობისთვის და ეს არის მნიშვნელოვანი ადამიანების კომფორტული გადაადგილების უზრუნველსაყოფად. დაგეგმილ ცვლილებებს არამიზანშეწონილად აფასებს ავტოიმპორტიორთა და ავტომფლობელთა ასოციაციის თავმჯდომარე ლაშა დარბაიძე. მისი თქმით, მიღებული რეგულაცია რეალურად ვერ გააუმჯობესებს მდგომარეობას და პირიქით ადგილობრივი ავტოპარკი კიდევ უფრო დაძველდება. მისივე თქმით, საკითხთან დაკავშირებით 21 თებერვალს ავტოიმპორტიორები და ავტოდილერები რუსთავის ავტობაზრობის ტერიტორიასთან საპროტესტო აქციას გეგმავენ. იმიტომ რომ რეალურად 5% ზუსტად არის 2020 წლის ზევით ავტომობილი საქართველოში მოძრაობს 5.2%. 5.2%-დან წარმოიდგინეთ, მხოლოდ 5% შეუძლიათ მიხვდიათ, ავტომობილის 2020 წლის ზევით ავტომობილის შეძენა. ამ შემთხვევაში ჩაანაცვლებენ და იხედიან ისევ ის 5%. დანარჩენი 95% რა შვება, ან რა შვებით, ან რა ვიცი, სად ცხოვრობთ ხალხო საერთოდ რა ვიცი. აი ქვეყნის აი რომელი ნებისმიერ რა ვიცი ქვეყანაში არსებობს ესეთი რამე. მე რა ვიცი არ გამიგია, იქნება თქვენ თუ იცოდეთ, ან კომენტარებში დამიწერეთ, ან კიდე თქვით ამაზე რაღაცა ხმა მოიღეთ, თორე საშინელება არის რა. 5%-ისთვის კეთება, 5%-მა უნდა ვიაროთ. დანარჩენმა 95%-მა და 95% ადით ავტობუსებში ალბათ, რომელიც აუცილებლად იგვიანებს, არასდროს ადგილი შიგნით არ არის და როგორ უნდა მოვიცეთ მართლა მაინტერესებს. ვინმეს რაიმე აი რაღაცა, ანუ ესე მოუნდებათ, რაღაცას გამოვაგდებენ, იტყვიან და ჩვენია რა ქვეყანა, რა თქვენი არავინ არ გართ, ხო თქვენია, მაგრამ ნუ აღჩობთ რა ხალხს, რა თუ შეიძლება რა. აღჩობთ კი არა, აი ახლა თქვენ ნახეთ, გამონაბოლქვით, აი ახლა თქვენ ნახეთ ავტოპარკის დაძველება, აი ახლა აი ეს ძველი ავტომობილები, რომელსაც მართლა ვერ ყიდია და იმიტომ ვერ ყიდია, რომ 2014 და 2015 წელს თქვენი გამბაჟება გააძვირეთ, სწორედ თქვენი შეზღუდვით და გაძვირებით შემდგომ ტექნიკურებაო, შემდგომ 2013 წლამდე აკრძალვაო, ვერ გაყიდიან. იმიტომ რომ გაბაჟებული მანქანა რეექსპორტზე არ გადის, გადის გასაბაჟებელი. და ვინმე თუ არ იცის ეს, რომ ანუ გამბაჟებული ვერ გადის რეექსპორტზე, გეუბნებით რა, რომ ვერ გადის. არ გადის. როგორ უნდა მოვიცეთ მართლა ძალიან მაინტერესებს რა. კაი, ვითომ ავტოიმპორტიორები, ვითომ ავტომფლობელები, ხა ეგენი დაიწყებენ რაღაცებს, ახლა ვიღაცები იტყვიან ახლა ვიცი მე კატეგორია. დღეს თქვენს რომ ჩვენო არ უკვე რეგისტრირებულ მანქანებსო არ ვეხებით. შემდეგში რეგისტრირებულ და შენ საკუთარ ნაყიდ მანქანას გეტყვიან რომ გზებს ვერ იგებ.
აი გაგაჩერებს პატრული ჩამოგართმევს და აქ კიდევ ძალიან მაგარ ჯარებს. ხო, აი ეს მოხდება რა. ეს არ გვეგონა ჩვენ რომ ანუ უიმე არ აკრძალავენ 2003 როგორ შეიძლება მე იყო უიმე როგორ შეიძლება 2020 წლიანის აკრძალვა და უცბად ერთი დილაც არის გავიღვიძეთ საქართველოს და დაგვხვდა ეგეთი აკრძალვა და შეზღუდა და ის 5% რომ ივლის იმ ახალი ავტომობილი დანარჩენება რა უნდა ქნა აი დანარჩენება რა უნდა რო გაუფუჭდება და ელემენტარული ავტოსერვისში მისვლის საშუალება რო არ იქნება ადამიანს იმათმა რა უნდა ქნა მაგრამ მე გეტყვით თქვენ რაც უნდა ქნა აი მე გეტყვით ჩემი მანქანა არის 2002 წლიანი და ძალიან კარგად მოვლილი მანქანა და მუშაობს წელი შეიძლება გუშინდელი იყოს მაგრამ დამთხლეული იყოს შეიძლება მანქანა ძველი იყოს მაგრამ ვირიანი იყოს აბა ესე იგი ძველი ხალხი მოკალი თქვენ დაგეგმილ ცვლილებებს უარყოფითად აფასებენ მოქალაქეებიც. ქუთაისში აცხადებენ, რომ აუცილებელია გზების განწვრთვა და ჰაერის ხარისხის გაუმჯობესება, თუმცა მიაჩნიათ, რომ ეს ნაბიჯი არასწორი ფორმით ხორციელდება და სოციალური მდგომარეობის გათვალისწინება არ ხდება. ტრანსპორტის გარეშე, გადაადგილების გარეშე ვერაფერს გააკეთებს, ვერც უბრალო ადამიანი და ვერც დიდი ბიზნესმენი. ამიტომ ამგონია რომ მაგან გაამართლოს. როგორ თქვა, რამდენად შეძლებენ მოქალაქეები მსგავსად ახალი მანქანების შეძენას? სულ ვინმე ახლა უბრალო ადამიანს საზღვარგარეთ ვინმე თუ არა იგესაც უჭირს ახალი სყიდვა კიდე. ნახმარებს ყიდულობს უბრალოდ. მაგ ძალიან ძვირია. მუცდომელია ჩვენთვის. შოქპასებს უაცხადებენ ახლა ბათუმში. მართლა შოქპასია, მაგრამ გააჩნია ვისთვის დაბალი, ვისთვის მუცდომელი. ჩვენთვის მართლა შოქპასი არის, ოღონდ მუცდომელი. როგორ ფიქრობთ, 21 საუკუნეში უნდა იყოს თუ არა ავტომობილი ფუფუნების საგანი? ძირითადად ახლა ფუფუნების საგანზე მეტად მოხმარების და საქმის კეთების საშუალებაა მაგ იმიტომ რომ ხო გადაადგილება არ იქნა ვერ გააკეთებს საქმეს რა ხდება ასე ტრაქტორი სოფელში ქალაქში და სოფელში კიდე მანქანა და უგდო ფასები ამას ახალი იყოს ბატონო მაგრამ იქნება მუცდომელი ეგია საქმე მუცდომელია ჩვენთვის არა საცობებს სხვანაირად უნდა მიხედვა მანქანების შემოკლებით და შემცირებით კი არა სხვანაირად უნდა გზებს უნდა დამატება აღარ იქნება საცობები უნდა იყოს და გაიზარდა ქალაქები და გარე შემოვლითი გზები გაკეთდა მაგრამ ქალაქში ალბათ ორსართულიანი მოძრაობა უნდა წავიდეს მე აქ ხედავ მანქანას ასე მგონია იმიტომ რომ გაძვირდება ავტომობილები რომლებიც 2020 წელს ქვევით ყველა გაძვირდება იმიტომ რომ ხალხი ვერ იყიდის ეს რო გაძვირდება და იქედან შემოსაყმანი რომელიც იქნება ავტომობილი იმასაც გააძვირებენ იგენ იმიტომ რომ იმათი ჯარტი თუ არ გასახდა ჩვენთან თავისთავად კარგ მანქანას კარგი ფასი დაედება იქით ამიტომ ამერიკასთან კავშირის შეწყდება და გადავალთ მე ჩინეთისკენ იმიტომ რომ ჩინეთში ელექტრომობილებს ამზადებენ და იმ ელექტრომობილებს ჩვენ ვერ შევიძენთ და თავრობა კი შეიძენს 10% ყავს მაგ 2000-ზევით მანქანა და 90% ეს 2000 დაჟე ერთი აკრძალვა 13-მდე აკრძალეს მაშინაც გაძვირდა მანქანები ახლა 20-მდე რო აკრძალავენ მაგის გააძვირებს ავტომობილებს აგერ ჩემ მაგალითზე ვიტყვი 25 წლის მანქანა ყოსat ეხას მოსგავდივარ თვალდახუჭული იმიტომ რომ მოვლილი მანქანა მყავს და მე თვითონ ავტოინჟინერი ვარ და უვლი მანქანას მე პრობლემა არ მქონია არც ეხას მოწე და არც მანქანაზე ახლა ცოტა შორსაა თუ გადაგახებიებდით მანქანასაც მაგრამ ეს იაფიანი მანქანები და ეს იგი ამის რა ფერ გიცხათ აბა პრობლემებს ვერ მოაგვარებს მაგაგრძალვა უბრალოდ ხალხმა $2000-დან ყველა მიყიდა ეგიც კი დასაშვებია რომ იაფი არის მანქანა და ყველა მიყიდა უკვე ეს $2000-იანი მანქანები და მითინდა მაგითინაცაა გადატვირთული კი ბატონო მაგრამ ის რომ 20-ზე ზევით მაგი ვერ მოაგვარებს პრობლემას რაცაა მანქანა შემოსული ეს საკმარისია რომ პრობკა შეიქრეს მაგას სხვა რეგულაციები უნდა ყოველ ფეხის ნაბიჯზე არის რა ქვია მანქანის დასაყენებელი ადგილი არ იყოს ის მანქანის დასაყენებელი ადგილი აღარ ეს და აღარ იქნება შევიწროებული ქუჩა
ეს ლამაზია ხო შეავიწრო ეს კუჩა მაგრამ ამ გზის შევიწროე მან გამოიწვია ეს პრობლემა ყოველ ფეხის ნაბიჯზე ახლა იმასაც მეტყვით აბა საწევიდეს ეს ხალხო საწევიდეს ცოტა შორს დააღენ უნდა გეიერონ ფეხით ჯამთველობისთვისაც კარგი იქნება და კუჩის განკუთვნისთვისაც კარგი იქნება ეს მითო გევიმეორე რომ სკოლაში ბავშვი არების არ დაყავს ფეხით ან ბებიას მოყავს მანქანიას ან ბაბუას ან მშობელს ყველას ერთის სკოლის როცა არის დაკეტილი ეს კუჩა ის როდი იკეთება თავისთავად ის კრუგში იკეთება ყველა ასე არის ყველგან ჩამოყვანა არ იქნება თორემ მეორე მხარეს აგერ გავყიდი ეს ახლაც დამადართულია მაგი კი არ იგზალება შემოყვანა იგზალება 6 ლამ და მე იძულებული ხარ ახლა 6 წლის მანქანა 15-20,000 დოლარი გიზ და იძულებული ხარ სანამ გინდა ხო ადამიანს მანქანა გჭირდება გადასაადგილებლად იძულებული ხარ იყიდო მე 3,000 დოლარი არ 5,000 დოლარი არ ხო იმის ფასი გაიზრდება შესაბამისად მე მგონი და საზოგადოება რამდენად შეძლებს რომ ამ ფასებს შეწყვეტს იმიტომ რომ დღეს მანქანა არ უნდა იყოს ფუფუნების საკანი ვერ შეძლებს რა თქმა უნდა ვერ შეძლებს ხო იმ 6 წლის მანქანას შეძლებს ჩინოვნიკები ვინც ფულს შეუვლებს როგორც ვიცით როგორ შეუვლებს ვიცით პატიოსანიშნობით 20,000 დოლარს ვერ იშოვე ერთ-ერთ მიზეზად დასახელებული იყო საცობების განტვირთვა თქვენ როგორ ფიქრობთ რას შეცვლის ამ კუთხით არ მგონია რომ არც მთელი ევროპაში ჩვენზე უარეს საცობებია და მაგან შეცვალოს არ შეცვლის არ გაბრიყვდები და ჰაერის მაგიცოდას გაპარი არის ეს ცუდი ბენზინები რო შემოვაქვთ ის გამონაბოლქვი და ეცევო იმის ბრალია აი ქალაქში დავაკვირდეთ ყამლიან მანქანას ვერ ნახავდი და ჯარიმა 500 ლარი აი ეხლაც ხო ასაკიანი მანქანებია ჩემი მანქანა 20 წლის მაგრამ 25 წლის არც ერთ მანქანას ყამლი არ არის ეგრეთ წოდებული ყამლი მაგით რაღაცა ისეთი მიზეზია რომ არის და გაზ საერთოდ აი გაზზე მომუშავე მანქანებს ის CO ნახშირორჟანგი არ აქვს ჩემ მანქანას საერთოდ CO რაც წამლავს იმას გაზზე მომუშავე მანქანებს როგორც ელექტრო მანქანებს CO არ გააჩნია შე როგორი ასაკიანი მანქანები ცუდია არა მანქანების შემოყვანაზე რა ვქნა და ხა ასია შემოყვანაზე როგორ ფიქრობთ საზოგადოებაზე როგორ აისახება? რაფერ როგორ აისახება, ცუდად აისახება, რა თქმა უნდა. რავა 2019-იანი, 2018-იანი რა ხეს. კაი 14-დან იყო, ხო, კაი, იყო და. აბა ვისა, ახლა 2021-იანი ყიდვის საშუალება. ნუ რა ვიცი. ზოგს არ აქვს. ჩვენ რო არ გვაქვს ვართ აგე რა. რას გამოიწვევს ეს ცვლილება საზოგადოებაში? რას გამოიწვევს ახლა და შემცირდება მანქანების ჩამოსვლა. და ამიტომ გააკეთეს ალბათ. განიტვირთება ქალაქში საცობები თქვენ როგორ? ხო, ამ საცობი, რა ვიცი, საცობს მაინც არის 2 და 3 მანქანა ყავს ხალხს და საცობს მე მგონი ეგი არ უშველის. იმდენი მანქანაა ჩამოსული და ამ 2020-დან მაინც კი იყიდიან ვისაც ფული აქვს. არ ვიცი. მე მგონი არ უშველის მაგი. არა მგონია. ბინებს რა უშველის, იცი? ახლა თუ იწერ ბინებს აშენებენ, ერთმანეთს ახუტებენ. იმას არ ანგარიშობენ, რომ იმ ბინაში 16 სართულიანში 16 ყველას ხავს თითო მანქანა, სად უნდა დადგეს? ჯერ კომიტას ვერ დადგები, მერე ნუ რა ვიცი, კაროჩე. უნდა მიიღონ კანონი, რამდენი ბინა აშენდება, რამდენი ის იქნება, რა იმდენი კონდეს საპარკინგი ადგილი. ყველა ბინა ეს უნდა იყოს კანონი, ისე ვერ აშენ. თუ ბინას არ ექნება, აი ეს არის მთავარი და მისაღები და მაგერ სულს პარამეს მაგრამ იქ იმდენ ფული კეთდება, 300 დოლარი ჯდება შავი კარკასი. ჩუდგირებულება. მე ვიცი ცოტა და იყიდება 1000-დან 1500. წარმოგიდგენი არა, 5 მაგი მოგებითხილია. ათხალა ფული შევა შემოგლობაში. 100 მილიონი დოლარი. და არა ინტერესებს ის მანქანას იქ როც არა და ადამიანმა ბინის ყიდვა რო შეძლო მანქანას, ხო? და მანქანა თუ არ დააყენე ბინასთან, სად უნდა დააყენე?
უნდა ქონდეთ თუ არა ბინებს პარკირება, თუნდაც შიდა უნდა საპარკინგე. ქონდეს, რა თქმა უნდა, უნდა ქონდეს. მაგი ვილაპარაკე, აუცილებლად უნდა ქონდეს. კანონის ეხლა კიდე ისე ვიტყვი. აგერ ავანგარდში ჩახვალ, საღამოს მანქანას ვერ მოაბუნებ. გარაჟებია სულ ჩამწკრივებული. ხო, მანქანებით განა. მანქანებს შიგნი არავინ აღარ აყენებს. აშალონ ისიგი და პარკინგები გააკეთოს და ვინ ცხოვრობს, ყველას კონდეს თავის ადგილი, რომ დააყენებს. კი არა, აგერ კერძო დასახლებები რო არის ყუნაზე. შიგნი ეზოში ჭიშკარში აღარ აყენებს მანქანას. კი, ეზოში არ ჩაკოს, ქუჩაში ვეღარ გაიგო. მანქანა? დიახ. როგორი არის თქვენი შეფასება? 1 აპრილიდან მგონი. ამას თავისი დადებითიც აქვს და უარყოფითიც რა. ადეცით ბატონ პრემიერს რომ საერთოდ უნდა აკრძალოს მანქანა. აუ, ხალხი ფეხით. ჯამთელი და ჯამთელი იქნება. აი ეს გადაეცა. ბევრი დაგარგავს სამუშაო ადგილს, და რა, ისე სხვა მხრივ შეიძლება პატარა ჰაერი გაასუფთავოს, მაგრამ ახლა მაგის ფუფუნება არაა ჯერჯერობით, რომ ასე ხელაღებით აკეთეს მაგ საქმე და შეიძლება შეცვალონ დაამატონ 1-2 წელიწადი. საერთოდ რომელ პრემიერზე ვლაპარაკობთ ჩვენ ბიძინაზე თუ ირაკლი კობახიძის გადაწყვეტილება არის. ხო, აი. ეგონი ჯობია ბიძინას გადაუცა. საერთოდ მანქანები არა. ხოლო მაგრამ ვისაც ყავს შემოყვანილი, იმას არ ვცელდება ეს. ხო, აი შემდეგ 1 აპრილისთვის გამოგზავნილი თუ კი იქნება, იქიდან არ ვცელდება იმასზე და ნუ ცდილობენ რაც შეიძლება შეარბილონ, მაგრამ მაინც პატარა მტკივნეული იქნება. საქართველოს სტატისტიკის ეროვნული სააგენტოს მონაცემებით 2025 წლის ბოლოსთვის საქართველოში 1,914,908 ავტომობილი იყო რეგისტრირებული, მათგან 882,000-ზე მეტი თბილისზე მოდის. 2024 წელს ქვეყანაში 1,790,587 ავტომობილი იყო რეგისტრირებული, რაც ნიშნავს, რომ ერთ წელიწადში რაოდენობა 6.4%-ით გაიზარდა. ავტომობილების ასაკობრივი განაწილება ასე გამოიყურება. საქართველოში 1,500,000-ზე მეტი ავტომობილი 10 წელზე მეტისაა. 5-დან 10 წლამდე ასაკის 265,041, 2-დან 5 წლამდე 61,335, ხოლო 2 წლამდე ასაკის მხოლოდ 39,995 ავტომობილია რეგისტრირებული. ექსპერტების შეფასებით, ახალი რეგულაციის ამოქმედების შემთხვევაში შესაძლებელია ბაზარზე ავტომობილების დეფიციტი შეიქმნას, გაიზარდოს ფასები და კიდევ უფრო შემცირდეს ხელმისაწვდომობა საშუალო და დაბალი შემოსავლის მქონე მოქალაქეებისათვის. მიუხედავად იმისა, რომ მთავრობა ცვლილებებს გარემოს დაცვითა და საზოგადოებრივი ინტერესებით ხსნის, ბიზნესისა და მოქალაქეების ნაწილი მიიჩნევს, რომ არსებული პრობლემის მოგვარება კომპლექსურ მიდგომას საჭიროებს და მხოლოდ აკრძალვით შედეგის მიღწევა რთული იქნება. საქართველოს პროკურატურამ ნიკო კვარაცხელიას მკვლელობის საქმე გახსნა. ამის შესახებ თბილისის პროკურორმა გიორგი მიქაიამ განაცხადა. მისი თქმით, პროკურატურა ნიკო კვარაცხელიას შეკვეთით ჯგუფურად განზრახ მკვლელობის ორგანიზების ფაქტზე გურამ კაკულიას, დავით კაკულიას და ბესარიონ ჟვანიას ბრალდებას წარუდგენს. პროკურატურის ინფორმაციით, ძმებმა გურამ და დავით კაკულიებმა კანონიერი ქურდის გია კვარაცხელიაზე შურისძიებისა და კრიმინალურ სამყაროში მათი ავტორიტეტის გამყარების მიზნით მისი შვილის ნიკოლოზ კვარაცხელიას შეკვეთით მკვლელობა განიზრახეს. გამოძიების ინფორმაციით, ძმებ კაკულიების მეგობარმა ბესარიონ ჟვანიამ კი დაიწყო თბილისში დანაშაულის აღმსრულებლის მოძიება, რამის მიზნითაც იგი მის ნაცნობებს ალეკო ჭელიძესა და გიორგი კავილაძეს დაუკავშირდა. ძმებ კაკულიებს სხვა სისხლის სამართლის საქმეზე 9 წლიანი პატიმრობა აქვს შეფარდებული და ისინი სასჯელს პენიტენციურ დაწესებულებაში იხდიან. ბესარიონ ჟვანიაზე კი ძებნა გამოცხადდა. ასევე, როგორც საზოგადოებისთვის ცნობილია, ალეკო ჭელიძე და გიორგი კავილაძე ნიკოლოზ კვარაცხელიას ჯგუფურად განზრახ მკვლელობის ჯგუფურად ცეცხლსროლი იარაღისა და საბრძოლო მასალის მართსაწინააღმდეგო შეძენა შენახვისა და ტარების ფაქტებზე მსჯავრდებულები არიან და სასჯელის სახე და ზომად შეფარდებული აქვთ 17 და 16 წლით თავისუფლების აღკვეთა. ნიკოლოზ კვარაცხელიას შეკვეთით ჯგუფურად განზრახ მკვლელობის ორგანიზების სისხლის სამართლის საქმე გახსნილია. საქართველოს პროკურატურამ ნიკოლოზ კვარაცხელიას შეკვეთით ჯგუფურად განზრახ მკვლელობის ორგანიზების ფაქტზე გურამ კაკულიას, დავით კაკულიას და ბესარიონ ჟვანიას მიმართ ბრალდების შესახებ დადგენილება გამოიტანა. შინაგან საქმეთა სამინისტროში ჩატარებული გამოძიების შედეგით დადგინდა, რომ ძმებმა გურამ და დავით კაკულიებმა ეგრეთ წოდებული კანონიერი ქურდის გია კვარაცხელიაზე შურისძიების და კრიმინალურ სამყაროში მათი ავტორიტეტის გამყარების მიზნით
ამ უკანასკნელი შვილის ნიკოლოზ კვარაცხელიას შეკვეთით მკვლელობა განიზრახეს. ძმები კაკულიების მამა, ეგრეთ წოდებული კანონიერი ქურდი დავით კაკულია 2001 წლის 25 აგვისტოს ქალაქ მოსკოვში მოკლეს, რაზეც კრიმინალურ სამყაროში და ასევე საზოგადოებაში ვრცელდებოდა ინფორმაცია, რომ დავით კაკულიას მკვლელობის დამკვეთი თითქოს და გია კვარაცხელია იყო. გურამ და დავით კაკულიებმა ნიკოლოზ კვარაცხელიას შეკვეთით მკვლელობის განზრახვა მათ მეგობარს ბესარიონ ჟვანიას გაანდეს და შეთანხმდნენ მოეხდინათ ნიკოლოზ კვარაცხელიას მკვლელობის ორგანიზება. ბესარიონ ჟვანიამ დაიწყო დანაშაულების ამსრულებლის მოძიება, რა მიზნითაც იგი მის ნაცნობებს ალეკო ჭელიძეს და გიორგი კავილაძეს დაუკავშირდა. შესთავაზამად ძმები კაკულიების შეკვეთით მოეხდინათ ნიკოლოზ კვარაცხელიას ჯგუფური მკვლელობა, რაზედაც ისინი დათანხმდნენ. ალეკო ჭელიძე და გიორგი კავილაძე ბესარიონ ჟვანიას ორგანიზებით 2021 წლის ივლისსა და აგვისტოში სომხეთის რესპუბლიკაში რამდენჯერმე გაემგზავრნენ ამავე ქვეყანაში მყოფი მკვლელობის შემკვეთებთან გურამ და დავით კაკულიებთან შესახვედრად, სადაც ისინი მკვლელობის ორგანიზებისათვის აუცილებელ მითითებებს გასცემდნენ. განზრახ მკვლელობის ორგანიზების და ხელმძღვანელობის გამარტივების მიზნით დავით და გურამ კაკულიებმა 2021 წლის სექტემბრის დასაწყისში უკანონოდ გადმოკვეთეს საქართველოს სახელმწიფო საზღვარი, რაც ცნობილი იყო ბესარიონ ჟვანიასათვის, რომელმაც ისინი ილია ჭავჭავაძის გამზირი ნომერ 77-ში მდებარე მისივე ოჯახის საკუთრებაში არსებულ სახლში დააბინავა. აღნიშნულ საცხოვრებელ სახლში სისტემატურად მიდიოდნენ ალეკო ჭელიძე და გიორგი კავილაძე. მათ ძმებმა კაკულიებმა დანაშაულებრივი მოქმედების დროს მათთან კომუნიკაციისათვის განკუთვნილი რედმის მოდელის მობილური ტელეფონი გადასცეს. ალეკო ჭელიძემ და გიორგი კავილაძემ თავის მხრივ მართსაწინააღმდეგოდ შეიძინეს დანაშაულის ჩასადენად განკუთვნილი ცეცხლსასროლი იარაღი და ვაზნები. ასევე დაადგინეს ნიკოლოზ კვარაცხელიას საცხოვრებელი სახლის მისამართი და ყოველდღიური თვალთვალით სწავლობდნენ მისი გადაადგილების დეტალებს. 2021 წლის 14 სექტემბერს გიორგი კავილაძემ და ალეკო ჭელიძემ იქირავეს Hyundai Elantra მარკის ავტომობილი და დანაშაულის ჩასადენად მოემზადნენ. 2021 წლის 15 სექტემბერს დაახლოებით 16 საათსა და 20 წუთზე გიორგი კავილაძე და ალეკო ჭელიძე დაქირავებული Hyundai Elantra მარკის ავტომობილით მივიდნენ თბილისში ანჯაფარიძის ქუჩის მიმდებარე ტერიტორიაზე და პირად საქმეზე მყოფ ნიკოლოზ კვარაცხელიას ჩაუსაფრდნენ. შემთხვევის ადგილზე ალეკო ჭელიძემ ცეცხლსასროლი იარაღიდან რამდენჯერმე ესროლა ნიკოლოზ კვარაცხელიას. ნიკოლოზ კვარაცხელია თავდასხმელისაგან თავის დაღწევის მიზნით გაქცევას შეეცადა, თუმცა ალეკო ჭელიძე დაედევნა მას და კვლავ განაგრძო მისი მიმართულებით სროლა, რითაც სიცოცხლისათვის სახიფათო ჯანმრთელობის მძიმე დაზიანებები მიაყენა. სროლის დასრულების შემდეგ ალეკო ჭელიძე და გიორგი კავილაძე შემთხვევის ადგილიდან მიიმალნენ ამ უკანასკნელის მართვის ქვეშ მყოფი ავტომობილით. შემთხვევის ადგილზე შეკრებილმა პირებმა ნიკოლოზ კვარაცხელიას საავადმყოფოში გადაიყვანეს, მაგრამ მიღებული დაზიანებების შედეგად იგი იმავე დღეს გარდაიცვალა. დანაშაულებრივი ქმედების შესრულებისთანავე ალეკო ჭელიძემ და გიორგი კავილაძემ მკვლელობის შემკვეთებს გურამ და დავით კაკულიებს ტელეფონით აცნობეს მომხდარი შესახებ, რის შემდეგაც ძმებმა რამდენიმე წუთში დატოვეს მათი დროებითი საცხოვრებელი ბესარიონ ჟვანიას ოჯახის საკუთრებაში არსებული სახლი. ასევე გიორგი კავილაძე ტაქსის მძღოლის მობილური ტელეფონით დაუკავშირდა ბესარიონ ჟვანიას და საუბრის დროს მიანიშნა ნიკოლოზ კვარაცხელიას მკვლელობის შესახებ. საქართველოს პროკურატურა ნიკოლოზ კვარაცხელიას შეკვეთით ჯგუფურად განზრახ მკვლელობის ორგანიზების ფაქტზე გურამ კაკულიას, დავით კაკულიას და ბესარიონ ჟვანიას ბრალდებას საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 25-119 მუხლის მეორე ნაწილის ე და მესამე ნაწილის გ პუნქტით წარუდგენს. 2021 წელს მოქმედი რედაქციით, რა სასჯელის სახე და ზომა 20 წლამდე ან უადო თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. როგორც საზოგადოებისათვის ცნობილია, ალეკო ჭელიძე და გიორგი კავილაძე ნიკოლოზ კვარაცხელიას ჯგუფურად განზრახ მკვლელობის, ჯგუფურად ცეცხლსასროლი იარაღისა და საბრძოლო მასალის მართლსაწინააღმდეგოდ შეძენა შენახვისა და ტარების ფაქტებზე მსჯავრდებულები არიან და სასჯელის სახე და ზომად შეფარდებული აქვთ 17 და 16 წლით თავისუფლების აღკვეთა. ნიკოლოზ კვარაცხელიას შეკვეთით ჯგუფურად განზრახ მკვლელობის ორგანიზების ფაქტზე ბრალდებულები გურამ და დავით კაკულიები მსჯავრდებულები არიან და პენიტენციურ დაწესებულებაში იმყოფებიან სხვა სისხლის სამართლის საქმეზე. საზოგადოებას შევახსენებთ, რომ ძმებმა კაკულიებმა 2022 წელს არაყიშვილის ქუჩაზე განზრახ მოკლის მიზნით ცეცხლსასროლი იარაღიდან რამდენჯერმე გასროლის შედეგად ერთი პირი დაჭრეს და აღნიშნულ ფაქტზე 9 წლით თავისუფლების აღკვეთა აქვთ შეფარდებული. პროკურატურა
ბრალდებულ ბესარიონ ჟვანიასათვის აღკვეთის ღონისძიების სახით პატიმრობის შეფარდების თაობაზე სასამართლოს კანონით დადგენილ ვადაში მიმართავს. ბესარიონ ჟვანიაზე კანონით დადგენილი წესით გამოცხადდება ძებნა. სისხლის სამართლის საქმეზე გამოძიება გრძელდება დანაშაულთან შემხებლობაში მყოფი სხვა პირების დადგენის მიზნით. მკვლელობის გახსნილ საქმეზე კომენტარი გააკეთა ნიკო კვარაცხელიას დედამ და განაცხადა, რომ ის ამ მკვლელობის მოტივს დაამტკიცებს. ბრალდებული ბესარიონ ჟვანიას დედა კი აცხადებს, რომ წარდგენილი ბრალდება წარმოუდგენელია. და მადლობა გადავუხადო ღმერთს და მადლობა გადავუხადო თითოეულ თანამებრძოლს, ვინც ამ 5 წლის განმავლობაში ჩემთან ერთად ინტერესით ელოდა ამ მკვლელობის გახსნას და პირველ რიგში კიდევ მინდა მადლობა გადავუხადო ჟურნალისტებს, რომლებიც მაქსიმალურად ყველაფერს აკეთებდნენ, რომ ეს რეზონანსული მკვლელობა მისულიყო ადამიანებამდე, ასე ვთქვათ. დღეს ვუსმინე მე პროკურატურის ბრიფინგს, ნიკო კვარაცხელიას საქმე გახსნილად გამოცხადდა, ეს მათი მხრიდან ალბათ ისინი ასე თვლიან, მაგრამ აქ წერტილი არ დასმულა. ნიკო კვარაცხელიას ეს არის გარკვეული რგოლი, მე 2 დღის წინ ინგა გრიგოლიას რეაქციაში ვილაპარაკე, ყველაზე ბინძური წესით დაიგეგმა ეს მკვლელობა. ყველაზე ბინძური წესით. ჩემთვის ახალი არც არაფერი ყოფილა, ნანუკა 5 წელია ამას ვითხოვ. ეს არის ერთ-ერთი რგოლი, რომელმაც თვითონ ვერ, ასე ვთქვათ, ვერ იკადრეს ასეთ ბოროტებაზე წასვლა და ქვერგოლი მოძებნეს, მაგრამ ალბათ მთავარი დამკვეთისთვის ეს ძალიან საბედისწერო აღმოჩნდა, რადგან ჩვენი საზოგადოება მაინც მეტნაკლებად ითვალისწინებს გარკვეულ უსმენს გარკვეულ ამბებს, სენსაციურ ამბებს და რომ ეს მკვლელობა რომ შეესრულებინათ ძმებს, ალბათ დამკვეთისთვის უფრო მარტივად სამოქმედო იქნებოდა შემდგომში, მაგრამ ეს შესაფუთი, ეს ასე არ მოხდა. სრულიად უცხო ადამიანებმა, აკო ჭელიძემ და გიორგი კაველაძემ, რომლებსაც ნიკო არ იცნობდა, მომიკლეს ვერაგულად შვილი. აქ არაფერი არ მთავრდება. მე ველოდები, რომ ჩემი ყურით მოვისმინო, აქ მხოლოდ ბრალია წარდგენილი, მე ველოდები, რომ ჩემი ყურით მოვისმინო, რომ ნიკო კვარაცხელიას მკვლელებს აუცილებლად აქვთ მისჯილი, სამუდამო პატიმრობა, ითვალისწინებს კიდეც ჯგუფურად და ერთობლივად დაგეგმილი მკვლელობა ამ მუხლს და პარალელურად მე არგუმენტირებულად არაფერი არ მეჩქარება, კი 5 წელი დასჭირდა, მაგრამ 5 წელი რაში დაჭირდა სადარბაზო და წარმოუდგენელი ამბავია. წარმოუდგენელი ამბავი. ალბათ არ იყო პოლიტიკური ნება, ნანუკა, ალბათ არ იყო პოლიტიკური ნება, თორემ მეორე დღესვე ტაქსის მძღოლმა, საქართველოს მოქალაქემ და დღეს ალბათ ისინიც დაინტერესებულები იქნებიან და მე მათ აი ამ 5 წლის მერე ვუხდი მადლობას. მათ მეორე დღესვე კონკრეტული სახელები და გვარები ახსენეს თუ ვინ შეიძლება ყოფილიყო მონაწილე. მათ ამოიქონდათ ტელეფონი და ტელეფონში იყო მესიჯები და იყო კონკრეტული სახელები და გვარები. აუცილებლად, ნანუკა, მე სახელებით და გვარებით ვისაუბრებ. მე მინდა საზოგადოებას ვთხოვო, როგორც 5 წელი მაცადეს და ჩემთან ერთად იბრძოდნენ იმისთვის, რომ გაეგოთ თუ რატომ მოკლეს ნიკო კვარაცხელია, მე ვთხოვ თავი შეიკავონ, მე სახელებით და გვარებით მოვყვები ყველაფერს. მაქვს გარკვეული არგუმენტები, მაქვს გარკვეული ფაქტები, თუ ვინ შეიძლება ყოფილიყო მფარველი ამ მკვლელობის, აბსოლუტურად ყველაფერს მოვყვები. აქვე მინდა ისიც გავაჟღერო, ნანუკა, ნიკო კვარაცხელიას მკვლელობის შემდეგ არ ვიცი რა ორგანოა, მე სეთური სამსახურს ვეძახი, მაგალითად, სადღაც 9 თვეში ჩემს ოჯახს დააბრალეს ბიზნესმენ ლევან კაჭარავას მკვლელობა. მე გთხოვთ, ამოიღოთ აუცილებლად, მე მაქვს თან და მე დღეს ამ თემაზეც ვისაუბრებ სხვადასხვა ეთერებში, პირდაპირ დაგვაბრალეს ოჯახს ლევან კაჭარავას მკვლელობა. რა ხდება ამ საქმეზე ძალიან მაინტერესებს. გავიდა სულ ცოტა დრო და სხვა მკვლელობებიც დაგვაბრალეს. ყველაფერზე ვისაუბრებ აბსოლუტურად. აბსოლუტურად ყველაფერზე. საზოგადოებამ უნდა იცოდეს სიმართლე. მე ჩემს შვილს ვერ გავაცოცხლებ, მაგრამ გადარჩება უამრავი ადამიანი. წარმოუდგენელ
წარმოუდგენელ სიწმინდეს შეეხნენ, წარმოუდგენელ სიწმინდეს. რა დონის ბოროტმა ადამიანმა მოიფიქრა, რომ წარმოიდგინეთ, ნანუკა, მე წლები მომიხდება შვილის სიმართლის დამტკიცება. რა დონის სიბოროტეზე და ბოროტ ტვინზია საუბარი, რომელმაც გამოიყენა ოჯახის წევრის, მამის, ყველაზე წმინდა არის მშობელი მამა და მშობელი დედა. მე კარგით ვიღებ ამას, რადგან პროკურატურამ ისეთი ფაქტები წარმომიდგინა, ჩემთვის წარმოუდგენელი იყო, იმიტომ ჩვენ შორის მტრობა არ ყოფილა და წარმოუდგენელი იყო. კი ბატონო, მეუბნები ან ფაქტებით, რომ ასე იყო, აი როგორი გაგრძელება ექნება ამას ყველაფერს, მე აუცილებლად ქართულ საზოგადოებას დავანახებ. ნიკოს მამაც სალაპარაკება დადგება, ნანუკა, დადგება ალბათ ამის დროც. ჩვენ თითქმის ყველაფერი ვიცოდით. ეს იყო ნიკო უნდა მოეკლათ შეკვეთით და შეკვეთილი მოტივით. აი, ამას მე დავუმტკიცებ. ამას მე დავუმტკიცებ არსებულ ხელისუფალსაც და იმ ადამიანებსაც დავუმტკიცებ, ვინც 5 წლის განმავლობაში ამას არ იძიებდა, რომ ნიკო მოკლეს შეკვეთით და შეკვეთილი ბრალით. ბასა ჟვანიაზეც მინდა რომ მკითხოთ აუცილებლად, კადრებიც ვნახეთ, როგორ იცილებდა გარკვეულ ნივთმტკიცებულებს. ეხლა იპოვა ეს კადრები საგამოძიებო. ხო, წარმოუდგენელი ბოროტებაა. წარმოუდგენელი ბოროტებაა და მე ის მინდა გითხრათ, რომ აი მისმა დედამ ასეთი პირობა მომცა, რომ თუ ჩემი შვილი ამ საქმის ფიგურანტი იქნება, ჩემი ხელით ჩავაბარებ პროკურატურასო და აი საინტერესოა რას გვეტყვის დღეს მისი დედა. საქართველოში არ არის ჩვენი ინფორმაციის ასე ამბობენ. ჩემთვის დაუჯერებელია, ნანუკა, როგორ შეიძლება? აი წარმოუდგენელია, რომ მე ფიქრა, რა საერთო ქონდა ამ ხალხთან ნიკოს. ცხოვრების არც ერთ ეტაპზე რა საერთო უნდა ქონოდა კავილაძესთან, ჭელიძესთან, ჟვანიასთან, რა საერთო უნდა ქონოდა. დაუჯერებელი იყო ეს ამბავი, მაგრამ მტკიცებულებები არსებობდა და მე არ მინდოდა ამ თემაზე მეჭორავა, რომ არა გამტკიცებული კადრები, რაც დღეს ჩვენ ვიხილეთ ტელევიზიით და პროკურატურის ბრიფინგზე. კი ბატონო, და მოტივაციასთან დაკავშირებითაც კითხავთ, რაზეც პროკურატურა აცხადეს ეს არსულში მომხდარი მკვლელობა გახდა მოტივი. გჯერათ აი ამ ვერსიას. არა, ნანუკა, ჩემო კარგო, მე არ მჯერავს და ბრიფინგიც ასე დაიწყო და ვუსმენდი კანონიერი ქურდის. კანონიერი ქურდი ამ ქვეყანაში, ვინც თავისი პირით აღიარა, ჩვენ და სამწუხაროდ, ვიცი ირაკლი ღარიბაშვილი. დანარჩენი მე რას ნიშნავს წარმოდგენაც არ მაქვს. წარმოდგენაც არ მაქვს. ასე რომ მე ვიღებ იმ კადრებს, რასაც ვუყურე, იმ საგამოძიებო მოქმედებებს, რაც ვნახე, მაგრამ რას შეეხება მოტივს, ალბათ საჭირო იყო გარკვეული მოტივი და მე დავამტკიცებ რა იყო ამ მკვლელობის მოტივი. აუცილებლად ჩვენ ვებრძოდით 5 წლის განმავლობაში 9 თავიან დევს. შემიძლია გითხრათ, რომ ამ 9 თავიან დევს 2 თავი წავაცალეთ. თქვენი დახმარებით, საზოგადოების დახმარებით. ყველა თავი დასვივდება გველეშაპს. ყველა თავი დასვივდება აუცილებლად. როგორ აპირებთ ახლა ამ ბრძოლის გაგრძელებას? ძალიან ღელავდით 5 წლის განმავლობაში. თქვენ ეს ბრძოლას არც ერთი დღე არ შეგიწყვეტიათ და ითხოვდით ნიკოს საქმესთან დაკავშირებით კონკრეტული შედეგი დადებული იყო, თუმცა როგორც ჩანს, ეს საკმარისი თქვენთვის არ არის. არა, რა თქმა უნდა. პროკურატურის გამოვისმენთ, ბუნებრივიც არის ალბათ, რომ ამდენი წლის მერე თუნდაც მტკიცებულებების მოშორების ფაქტი, რომ ეხლა იპოვეს ეს წარმოუდგენელია 5 წელი ვერ შეინახებოდა კონდათ ეს კადრები მათ კარგად, უბრალოდ ინახავდნენ. კი ბატონო, ნანუკა, მე უნდა ემოციურად ძალიან ძიმე დღე მაქვს დღეს, მაქვს ძალიან ძიმე დღე. ძიმე დღეა ჩემი ოჯახისთვის, ჩემი შვილებისთვისაც. ამიტომ მე დავფიქრდები, გავაანალიზებ ყველაფერს და მე გეუბნებით კიდევ არგუმენტირებულად მაქვს ვინ ფარველობდა ამ მკვლელებს არგუმენტირებით. სახელებით და გვარებით. აუცილებლად უნდა დავფიქრდე, ეს არ არის შეუძლებელია. მე კიდევ ერთხელ ვამბობ, ნიკო კვარაცხელია იყო იმ მასშტაბის ფიგურა, უკვე არ ვლაპარაკობ როგორც ჩემს შვილზე, რომ შეუძლებელია მასზე ვიჭორავო მე. იურიდიულად გამტკიცებული მასალები უნდა მქონდეს, მე ამიტომ დავუთმობ გარკვეულ დროს ამ მასალების შეგროვებას და მე სახელებით და გვარებით ვისაუბრებ უკვე თუ ვინ შეიძლება ყოფილიყო ბოლო რგოლი თუ კიდევ ერთი რგოლი. ძალიან მოულოდნელი იყო ახლა ეს. ჩვენ არასდროს უარყოფდით, რომ ურთიერთობა ჰქონდა და ბავშვობის მეგობარი იყო კაკულიასი და ჩვენებებშიც აქვს ეს ყველაფერი ნათქვამი. დანარჩენს რაც შეეხება, ეს ბრალდება სრულიად მიუღებელია. გამოვრიცხავ, რომ რამე იცოდა ბუსას
და ეს რომ სცოდნოდა ბუსას, ამას გამოვრიცხალ. ერთი უბედურება რაც მოხდა, ტრაგედია არის ჩვენთვის ყველასთვის. და ახლა მეორე, ადამიანს რომელმაც არ იცოდა და აბრალო და ასეთი ბრალდება წაუყენო, ეს კიდევ მეორე ტრაგედიაა, მე მგონი. განაცხადა ნინო ჟვანიამ ინტერპრეს ნიუსთან. მიმდინარე კვირაში პარლამენტი მეორე მოსმენით განიხილავს გრანტებთან, პოლიტიკურ საქმიანობასთან და პოლიტიკურ აქტივობასთან დაკავშირებულ საკანონმდებლო პაკეტს. ცნობების მიხედვით გრანტად შეიძლება ნებისმიერი პირის მიერ ნებისმიერი სუბიექტისათვის ფულადი ან ნატურალური სახსრების გადაცემა, რომელიც შესაძლოა ხელისუფლებაზე გავლენის მოხდენას ემსახურებოდეს. სისხლის სამართლის კოდექსს ემატება ახალი მუხლი, ექსტრემიზმი კონსტიტუციური წყობილების წინააღმდეგ კონსტიტუციური ორგანოების ლეგიტიმაციის არაღიარება დასჯადი ხდება. ინიციატივის ავტორები აცხადებენ, რომ მათი მიზანი კონსტიტუციური წესრიგის დაცვა და ამ მიმართულებით სამართლებრივი მექანიზმების გაძლიერება აუცილებელია. ოპოზიცია კი მიიჩნევს, რომ მსგავსი ცვლილებები გამოხატვის თავისუფლებას ზღუდავს და მმართველი პარტია ცდილობს, რომ ლეგიტიმაციის პრობლემა სამართლებრივი გზით გადაჭრას. გრანტების კანონი ხო არ ვიცი უფრო და უფრო მძიმდება, იმიტომ რომ საერთოდ არ უნდა ამ ხალხს რომ რაიმე ტიპის ასე ვთქვათ დამოუკიდებელი საქმიანობა არსებობდეს ქვეყანაში, ხო? ანუ გრანტები მიიღონ ივანიშვილის დემბართვის გარეშე. პირდაპირ ივანიშვილს თუ არ ენდობება, არ მიიღებ გრანტს, ძალიან მარტივად არის, თვითონ არის მისი გადასაწყვეტი, იქნება კონკრეტული ორგანიზაცია ფუნქციონირებადი და მიიღებს დაფინანსებას თუ არა, ძალიან მარტივია. როცა ივანიშვილის რეჟიმი ცდილობს ლეგიტიმაციის მიღებას ქვეყნის შიგნით და გარეთ, მას აქვს სერიოზული პრობლემა, თორემ ახლა ყოველ კვირაში ერთი კანონი იმისთვის რომ ლეგიტიმაცია ბჭყალებში გაიმყარონ, არ დაჭირდებოდა. ძალიან მარტივი ამბავი არის. ის რაც დაფარულია, ისი დეკლარირებაც არ გინდა, ის რა თქმა უნდა მოხმარდება საქართველოს სახელმწიფოებრივ წინააღმდეგ გადადგმულ ნაბიჯებს. ეს საკითხი ეხება არა თქვენს მოსაზრებას, მიგაჩნიათ თუ არა ლეგიტიმურად, ან ჩემს მოსაზრებას, ან ვინმე საქართველოს თქვათ მოქალაქის მოსაზრებას ამ საკითხთან დაკავშირებით. ეს შეეხება, როდესაც ამას სისტემური და სისტემატური ხასიათი აქვს და მოუწოდებენ და ქმნიან იმ გარემოს, რომ არალეგიტიმურად წარმოაჩინონ ხელისუფლება, რომ შემდეგ განახორციელონ უკანონო ქმედებები. ანუ ეს ხანგრძლივი, მიზანმიმართული და სისტემატური ქმედება უნდა იყოს, რომ ამან დასჯადი რეაქცია გამოიწვიოს სახელმწიფოს მხრიდან. ამიტომ ამას არავითარი კავშირი არ აქვს გამოხატვის თავისუფლებასთან. ჩვენ არაერთი განცხადება მოვისმინეთ დასტურად, თუნდაც იმის დასტურად, რომ აუცილებელია მსგავსი კანონმდებლობის მიღება. განცხადებები, უცხოელების განცხადებები, რომლებიც როგორც აღმოჩნდა 24 საათი ნაცვლად საკუთარი მოსახლეობის ინტერესებზე ზრუნვისა, ფიქრობენ იმაზე საქართველოში და ალბათ არა მხოლოდ საქართველოში, როგორ შემოიტანონ ფული თავიანთი ინტერესების განსახორციელებლად. ამიტომ ასეთ ვითარებაში რა თქმა უნდა, განსაკუთრებით აუცილებელი და საჭიროა მსგავსი კანონმდებლობის ქონა. თუ ვინმეს ხელისუფლების კრიტიკა უნდა, რა თქმა უნდა, არანაირ კრიტიკის შეზღუდვაზე არ არის საუბარი, სურვილი აქვს კრიტიკის აკრიტიკონ, სურვილია სხვა პოზიცია დააფიქსირონ, მთავრობის პოლიტიკასთან დაკავშირებით დააფიქსირონ, მაგრამ როდესაც პოლიტიკურ სტრატეგიად იქცევა სისტემატიური გზით ხელისუფლების ლეგიტიმაციის ძირის გამოთხრა იმისთვის, რომ მოხდეს ხელისუფლების არასტაბილურობა და კონსტიტუციური წესრიგის ძირის გამოთხრა, რა თქმა უნდა, ამას არაფერი კავშირი არ აქვს სიტყვის გამოხატვის თავისუფლებასთან. შავდებული ალიკო ელისაშვილის ადვოკატების თქმით, ოპოზიციონერი პოლიტიკოსი პენიტენციურ დაწესებულებაში უკანონობისა და არასათანადო მოპყრობის მსხვერპლია. მათი ინფორმაციით ელისაშვილს აკრძალული აქვს კომუნიკაცია შვილებთან, სატელეფონო ზარი ადვოკატებთან და შეხვედრა ოჯახის წევრებთან. ადვოკატები არჩილ ჩოფიკაშვილი და გიორგი რეხვიაშვილი მოითხოვენ, რომ აღნიშნული ტიპის შეზღუდვები მათი დაცვის ქვეშ მყოფს მოეხსნას, რადგან ელისაშვილის მიერ მოწმეებზე ზემოქმედების ალბათობა არ არსებობს. ამასთან დაცვის მხარე მოითხოვს, რომ 2025 წლის 29 ნოემბერს თბილისის საქალაქო სასამართლოს კანცელარიის შენობაში მომხდარ ფაქტს სხვა სამართლებრივი კვალიფიკაცია მიეცეს და არატერორისტული აქტის მცდელობა, რაც პატიმრობას ითვალისწინებს 10-დან 15 წლამდე ვადით. არასათანადო მოპყრობის მსხვერპლი არის სახელმწიფოს მხრიდან. მას დაკავების და დაპატიმრებისთანავე 29 ნოემბრიდან აკრძალული აქვს ოჯახის წევრებთან სატელეფონო კომუნიკაცია, შეხვედრა, მათ შორის ადვოკატებთან სატელეფონო კომუნიკაცია იმ მიზეზით და იმ დასაბუთებით, რომ ზემოქმედება არ მოახდინოს საქმის მოწმეებზე, რომლებიც არიან ყველა თელმა საზოგადოებამ ეს ნახა 3 სასამართლოს მანდატურის თანამშრომელი და რამდენად არალოგიკურია, რომ სასამართლოს მანდატურის თანამშრომლებზე ზემოქმედების აკრძალვის მიზნით აკრძალული კონდეს ოჯახის წევრებთან სატელეფონო კომუნიკაცია და ადვოკატებთან სატელეფონო კომუნიკაცია.
მართობის ბრალდებით გამომძიებელი დააკავეს. გამოძიებით დადგინდა, რომ შინაგან საქმეთა სამინისტროს თბილისის პოლიციის დეპარტამენტის უფროსმა გამომძიებელმა თბილისში მცხოვრებ უცხო ქვეყნის მოქალაქეს მისი ნაცნობის, ასევე უცხო ქვეყნის მოქალაქის თითქოს და საქართველოს ტერიტორიაზე შემოყვანის სანაცვლოდ მოტყუებით მოსთხოვა 3000 ამერიკული დოლარი, საიდანაც $500 წინასწარ გამოართვა. გენერალური ინსპექციის თანამშრომლებმა ჩატარებული საგამოძიებო მოქმედებების შედეგად ბრალდებულის სახით დააკავეს პირი. გამოძიება სისხლის სამართლის კოდექსის 180 მუხლის მეორე ნაწილის B ქვეპუნქტით მიმდინარეობს, რაც 4-დან 7 წლამდე ვადით თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. ნარკოტიკული საშუალებების უკანონო შეძენა, შენახვისა და რეალიზაციის ხელშეწყობის, ნარკოტიკული საშუალების შემცველი მცენარის უკანონო დათესვა მოყვანის ბრალდებით სხვადასხვა დროს 4 პირი დააკავეს. სამართალდამცველებმა ნარკოდანაშაულის ბრალდებით დაკავებული პირების პირადი საცხოვრებელი სახლების, ასევე მათ მიერ მითითებული ადგილებიდან სხვადასხვა სახის ნარკოტიკული საშუალება, მათ შორის ალფა-პვპ, მეფედრონი, გამომშრალი მარიხუანა და მცენარე კანაფი ნივთმტკიცებად ამოიღეს. პოლიციის მიერ ასევე ამოღებულია ნარკოტიკული საშუალების დაფასვებისათვის საჭირო მასალები. გამოძიება სისხლის სამართლის კოდექსის 260, 260 კვარტა და 265 პრიმა მუხლებით მიმდინარეობს, რაც 20 წლამდე ან უვადო თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. სამართალდამცველებმა თურქეთის რესპუბლიკის მიერ საერთაშორისო დონეზე ძებნილი 2000 წელს დაბადებული პირი დააკავეს. დაკავებული თურქეთის რესპუბლიკის სამართალდამცავი ორგანოების მოთხოვნის საფუძველზე სხვადასხვა მძიმე დანაშაულის ჩადენისათვის იძებნებოდა. პოლიციამ ხელვაჩაურის მუნიციპალიტეტში მდებარე დაკავებულის დროებითი საცხოვრებელი სახლის ჭრეკისას უკანონო ცეცხლსროლი იარაღი და საბრძოლო მასალა ნივთმტკიცებად ამოიღო. ფაქტთან დაკავშირებით გამოძიება სისხლის სამართლის კოდექსის 236 მუხლის მესამე და მეოთხე ნაწილებით მიმდინარეობს, რაც 7 წლამდე ვადით თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. დაკავებული ამჟამად პენიტენციურ დაწესებულებაშია მოთავსებული. საქართველოდან უცხო ქვეყნის 57 მოქალაქე გააძევეს. მიგრაციის დეპარტამენტის მიერ ჩატარებული ღონისძიებების შედეგად ქვეყნიდან გაძევებული არიან თურქეთის, თურქმენეთის, ინდოეთის, აზერბაიჯანის, რუსეთის, ბელარუსის, ეგვიპტის, ერაყის, ნიგერიის, კუბის, სომხეთის, დიდი ბრიტანეთის, ირანის, მოლდოვას, სუდანის, უზბეკეთის, ყაზახეთის, ყირგიზეთისა და ჩინეთის მოქალაქეები. მოქმედი კანონმდებლობის შესაბამისად გაძევებულ პირებს ქვეყანაში შემოსვლის აკრძალვა დაუწესდათ. ქუთაისში ახალგაზრდებმა სიკეთის სპონტანურად გამოვლენის დღე აღნიშნეს. მათ წამახალისებელი სურვილებით, მესიჯებით ადამიანებს ქუჩაში ტკბილეული დაურიგეს და ამით კიდევ ერთხელ შეახსენეს თანამოქალაქეებს სიკეთისა და უანგაროდ დახმარების მნიშვნელობის შესახებ. დღეს 17 თებერვალს არის სიკეთის სპონტანურად გამოვლენის დღე და ჩვენს გადავწყვეტ რომ ქალაქში გამოსულიყავით და პატარა ტკბილეული დაგვერიგებია მოქალაქეებისთვის და ასევე მესიჯები გვაქვს, რომლებიც რაღაცა პოზიტივს შეიტანს მოქალაქეებში და ასევე მოუწოდებთ განახორციელონ ასევე ადამიანებმა ეს პატარა კეთილი საქმეები. და რამდენად მნიშვნელოვანია რომ ადამიანები ყოველდღიურად აკეთებდნენ კეთილ საქმეებს. ზრუნვა არის ალბათ გამოსავალი ყოველთვის, რომ ერთმანეთზე ვიზრუნოთ იმისთვის, რომ უკეთეს ქალაქში ვიცხოვროთ და უკეთეს გარემო შევქმნათ. ბოლო 2 კვირა ქუთაისელი ახალგაზრდები შევიკრიბეთ და გეგმავდით, რომ სიკეთის სპონტანურად გამოხატვის დღე, ანუ 17 თებერვალს, რომ ასეთი პატარა აქცია ჩაგვეტარებინა. ჩართვით და ვამზადეთ, რა თქმა უნდა, ტკბილეულები, პატარა გზავნილები, როგორც იყო ნათქვამი და ვფიქრობ, შევძელით ბევრი ადამიანის თუ არა, ანუ ადამიანების გახარება და მათზე ღიმილის დანახვა ვფიქრობ მნიშვნელოვანია არა მარტო სიკეთის დღეს, არამედ ყოველ დღეს და ვფიქრობ სიკეთე და პატარა მართლები ყოველ დღეს უნდა თავთესოთ და არა მხოლოდ რაღაც განსაკუთრებულ დღეს წელიწადში ერთხელ. გააზიარეს სიკეთე!